2022 წლის იანვარ-ოქტომბერში 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს ფლიან იმპორტში 67.5% შეადგინა. პირველ სამეულში შედის თურქეთის რესპუბლიკა, რუსეთის ფედერაცია და მას მოყვება ჩინეთი, არასრული მილიარდი დოლარი, 921 მილიონზეა საუბარი. უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2022 წლის იანვარ-ოქტომბერში წარმოდგენილი იყო მსუბუქი ავტომობილების სახით, რომლის იმპორტმა $1,222 მილიონს გადააჭარბა და მთელი იმპორტის 11.5% შეადგინა. მეორე ადგილს იკავებდა ნავთობი და ნავთობპროდუქტები, ხოლო მესამე ადგილზე კი უკვე იყო სპილენძის მადნები. ღირს აღნიშნოთ, რომ ამ სამი პოზიციიდან პირველი და მესამე ცალსახად რეექსპორტის პოზიციებია. Da, concentratebi, ho, ratkva unda spilenzi badani da concentratebi, romelic aris 623 milionis da importis 6% sheadgens. Sakstati samonocevebis saputzvelze sakmianma dilam kveqanashi mokmedi importiori kompaniebi moikitkha da mimdinare tslis 10 tvis zrdis dinamikats sheaphasebina. Mets ekhla gavigebt Lika Gurabainzis siuzhetidan, shemdgom ukve gavagzelebt saobars mastan da stumartan ertat. 2022 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 15 მილიარდ 228 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 33.5% მეტია. აქედან იმპორტი 10 მილიარდ 682 მილიონ დოლარს შეადგენს, ანუ 2022 წლის ბოლო 10 თვის იმპორტი გასული წლის იგივე პერიოდის იმპორტზე 33.3% მეტია. Umsquilesi საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2022 წლის იანვარ-ოქტომბერში წარმოდგენილი იყო მსუბუქი ავტომობილების სახით, რომლის იმპორტმა $1,222 მილიონი და მთელი იმპორტის 11.4% შეადგინა. მეორე ადგილს იკავებდა ნავთობი და ნავთობპროდუქტები $1,136 მილიონით. Ხოლო მესამე ადგილზეა სპილენძის მადნები და კონცენტრატები $623 მილიონით. BMG დაინტერესდა, რა არის კონკრეტულ სექტორებში იმპორტის ზრდის მიზეზი. Როგორც ვნახეთ, მსუბუქი ავტომობილების იმპორტიც იანვარ-ოქტომბერში გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით 61%-ითაა გაზრდილი. საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ დადებითი დინამიკის მიუხედავად ავტოიმპორტიორებს მოგება შეუმცირდათ. Ვერ ვიტყვი, რა არ გვაქვს ზრდა, გვაქვს ზრდა. Ერთეულებში რომ გადავიყვანოთ, გაყიდული ავტომობილების რაოდენობაში, მაგრამ სამაგიეროდ თუ წინა წელს იყო საშუალო მარჟა, მოგების მარჟა იყო 10-15%, ეხლა საშუალო, ვაკონკრეტებს, საშუალო მარჟა არის სადღაც 5%. ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომობილების ფასი გაიზარდა, მაგრამ ავტოიმპორტიორებს მოგება შეუმცირდა. Რაც ეხება სამშენებლო მასალების იმპორტს, რომელიც ასევე დაახლოებით 62%-ით გაზრდილია. Სამშენებლო სექტორში მოქმედი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის, ანაგის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ ახლა განსაკუთრებით კერძო სექტორის მხრიდან მშენებლობაზე მოთხოვნა გაზრდილია, რამაც სამშენებლო მასალების იმპორტის ზრდა გამოიწვია. Zustat 10% თანაფარდობა გამჭირდება და ზუსტად, მაგრამ დაას რომ აქვს ადგილი ამას გიდასტურებს ჩვენი მხრიდან, როგორც ადგილობრივი წარმოებული პროდუქციის მოხმარებას, ასევე იმპორტირებული პროდუქციის მოხმარებას აქვს გარკვეული ზრდის მონაცემები. სასტუმროები, სხვადასხვა პროექტების სასტუმრო საცხოვრებელი სავაჭრო ცენტრი, ნუ რა თქმა უნდა, ძირითადად სამოქალაქო შენობები ჩვენ დაკავებული და არ ახორციელებთ საგზაო პროექტებს და შესაბამისად ძირითადად საცხოვრებელი სახლები, მრავალფუნქციური შენობანაგებობები, სასტუმრო კომპლექსები და ასე შემდეგ. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე განმარტავს, რომ იმპორტის ზრდა მათ სექტორში რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა. ზამთრის პირას ავართ და შედარებით მარაგები იქნება. Მარაგები რატომ იქნება? მარაგები იქნება იქიდან გამომდინარე, რომ შედარებით გვაქვს წყარო, დღეისთვის გვაქვს მოწოდების წყარო იაფი შედარებით. ამიტომ მოდის ამთარი და ცოტა უდენი ყველა სერიოზული კომპანია ფიქრობს ამთრის მარაგებს. შემდგომი ფაქტორი არის ის, რომ გაყიდვებმა გაიაფთარა საწვავი. Წამოვიდა ქვემოთ, მე მინდა გითხრათ, პირდაპირ კონკრეტიკა მინდა გითხრათ, რომ ლარზე მეტია ბენზინზე მოკლებული იმ ავადსახსენებელი დროიდან
ისე ვთქვათ, მოყოლებული. სინამდვილეში მოხდა ის, რომ საქართველოს რკინიგზას ჰქონდა ხელის შემშლელი ფაქტორები. Da, ჩვენ ჰქონდა, ესე ვთქვათ, გამოგზავნილი პროდუქტები და გროვილი გზაში. დღეისთვის ეს ნელ-ნელა რეგულარდება, ანუ უმჯობესდება მოწოდების ხარისხი რკინიგზიდან და დღესდღეობით უკვე სახეზე გვაქვს ის ზედმეტობა რაც ესე თქვენ გაინტერესებთ. 2022 წლის იანვარ-ოქტომბერში 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან იმპორტში 67.4% შეადგინა. პირველ სამეულში შედის თურქეთი, რუსეთი და ჩინეთი. დაპირების ამბებს სიუჟეტის ავტორი არის ჩვენთან ერთად სტუდიაში და ის გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს. სიუჟეტის ავტორია ლიკა გურაბაიძე, რომელიც დღეს იუბილარია. მე მას ულოცავ დაბადების დღეს, წარმატებებს და ბედნიერებას უსურებ. ძალიან ხარობ მისი ზრდით BMG-სთან ერთად ამ გუნდში, ამ წიაღში და მას მომავალ წარმატებებს უსურებ და დარწმუნებული ვარ, რომ GDALCO-ს გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორს ბეკა კიკნაძეს ექნება ახლა საშუალება ლიკას მიულოცოს დაბადების დღე. დანარჩენს გვეტყვის ლიკა გურაბაიძე. დილამშტობისა გიორგი, დიდი მადლობა მოლოცვისთვის და ეს ყველაფერი შენთან ერთად, რა თქმა უნდა, BMG-ს გუნდთან ერთად. დიახ, ბეკა კიკნაძეა დღეს ჩვენი სტუმარი, GDALCO-ს გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი. დილამშტობისა ბეკა, რომელიც არის ძალიან საყვარელი რესპონდენტი ჩემი, იმიტომ რომ საუბრობს ყოველთვის საინტერესოდ. მადლობა, რომ მოგზანდით სტუმრად. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მეც ვორდები მილოცებს საუკეთესო სურვილებით გილსა დავდებს. დიდი მადლობა. მოდით საქმეზე ორი სიტყვით დავიწყოთ საუბარი. საიმპორტო ბაზრები თქვენთვის ნუ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ვისკი, რომელიც საქართველოში შემოდის და ეს მაყურებელს დაუკნათ, რომ აი მაგალითად ჯეკ დენიელს და ასე შემდეგ, ასეთი მსხვილი ვისკების იმპორტს ახორციელებს საქართველოში. როგორია დღეს ბაზრებზე დინამიკა, საიმპორტო მაჩვენებლები, სად არის დღეს სირთულეები, იგივე იმპორტის ნაწილში, იმიტომ რომ ერთი პერიოდი ლოგისტიკის ჯაჭვების სირთულეები ჰქონდათ, დღეს როგორი ვითარებაა და გაყიდვებშიც რა ხდება ასევე ადგილობრივ ბაზარზე? სიამოვნებით მოგახსენებთ, ბუნებრივია COVID-ის რეგულაციების მოხსნის შემდეგ დიდი მოლოდინი იყო გაყიდვების ზრდის და ამ მოლოდინმა გამართლა ზოგადად, რომ თქვა, წინა წელთან შედარებით დაახლოებით 30%-ით გაიზარდა ჩვენი მოცულობები, მაგრამ ამავე დროს შენარჩუნდა ის პრობლემა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, იგივე მოწოდების ჯაჭვების თემა. თუმცა სიტუაცია აქ გამოსწორებულია, მაგრამ ბოლომდე მაინც არა. აქ ჩაერთო უკრაინისა და რუსეთის ომის თემა, ზოგადად მსოფლიოში გაძვირებული ტრანსპორტების ფასები და მომწოდებლების მხრიდან პრობლემები. მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ პრობლემები როგორც სპირტის მოწოდებაში, ასევე არის პრობლემები ბოთლის, საცობის და მსგავსი თემები. შესაბამისად, ეს წელიც საკმაოდ სავსე იყო გამოწვევებით. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, განსაკუთრებით ჰორეკა სექტორში ზრდამ გამოიწვია ის, რომ ჩვენ გვაქვს საუკეთესო წელი და თუ სამი წლის კონტექსტში შევხედავთ სიტუაციას, ჩვენ უბრუნდებით 2019 წლის გაყიდვებს. იმედია, რომ დეკემბრის და საახალწლო გაყიდვებიც კარგი იქნება და ვფიქრობ, რომ ზოგ კატეგორიაში გადავაჭარბებთ კიდევაც 2019 წლის მონაცემებს. მოლოდინები კარგი გქონთ, საახალწლოს ცოტა ბოლოსკენ ვისაუბრებთ, მაგრამ დემი დაკითხოთ ადგილობრივ ბაზარზე. დღეს ძალიან ბევრი უცხოელი სტუმარი ეწვია საქართველოს, გულისხმობ რუსი, ბელარუსი, უკრაინელი სტუმრების დროებით ან მუდმივი სტუმრების შემოსვლას. ამან რამდენად შეცვალა ადგილობრივი ბაზარი, იმიტომ რომ თქვენ ჰორეკა სექტორი ახსენეთ და ზუსტად აქ არის ვითარება ასევე შეცვლილი, იმიტომ რომ გაეზარდათ მას სტუმრების რაოდენობა. დიახ, დიახ, მნიშვნელოვნად. ალბათ სტუმრების გარეშეც ეს დინამიკა ექნებოდა, მაგრამ მათი ჩამოსვლით ეს დინამიკა გაორმაგდა კიდევაც. რომ დაუბრუნდეთ ჰორეკას სექტორს, ზოგადად ჰორეკას სექტორი დაახლოებით ორჯერ გაიზარდა წინა წელთან შედარებით, განსაკუთრებით თებერვლის შემდეგ, როდესაც ბუნებრივი პრობლემების გამო რუსეთიდან ძალიან ბევრი ადამიანი დაბრუნდა და შემოვიდა საქართველოში. ჰორეკას სექტორში ჩვენ ხედავთ მნიშვნელოვან ზრდას, განსაკუთრებით თბილისსა და ბათუმში, რომელიც ისედაც წამყვანი ქალაქები არის საქართველოსთვის. დღითი დღე იზრდება გაყიდვები და არა მარტო გაყიდვები, არამედ ზოგადად მიქსი თუ რა იყიდება ჰორეკაში, ასევე შეიცვალა. უფრო ძვირადღირებული პროდუქცია იყიდება ჰორეკაში და ფიქრობთ, რომ ეს ტენდენცია კიდევ შენარჩუნდება რამოდენიმე თვე, შესაბამისად ახალ წელსაც. ზოგადად საინტერესო იქნება, როგორ გრძელდება სიტუაცია შემდეგ წელს, იმიტომ რომ ბუნებრივი ასეთი სტატუს-კო დიდხანს ვერ შენარჩუნდება, მაგრამ ფიქრობთ, რომ მინიმუმ მომავალ წლის შუამდე იგივე თემები გავლენას იქონიებენ ჰორეკას სექტორზე, ასე რომ ზრდა ძალიან მნიშვნელოვანია.
Nu bazarze uitare bagatel, dar acolo scoate uit magul segment ian producția zemet imot xona. Așa, tu cât răz, chamul solist umre bisra de naude nu bista amat gama uit albat. Tu cât pasă biro goriat gilobru bazarze, tu moxta corectire. Ba judi al coșim tu coșim din arăt să mă gonie să mă iar mă mikit xos mero gosim xos. Ai rande gel moxta de tu ar moxta risc harjze ședzeli tamișe nărcune ba. Zogadat bolos amitali zalian mtsuave iqot pasebis mkhriv ganstakutrebit 20 tsilidan datsqebuli chven izulebuli iqavit ramodineme jer gagvezarda pasebi es gamotsveuli iqo rogorts laris kursidan ase momtsodeblis khridan pasis gadzurebidan zogadat momtsodeblis khridan pasis gadzureba qovel tsels bunebrevi protsesia da daakhlobit 2-3%-it xteba kholme produktsiis gadzureba imis gamo rom spirti gdzvirdeba da shesabamisat ganstakutrebit dazvelebuli spirtebi მაგრამ წელს ჩვენ ქონდა განსაკუთრებული ზრდა მათი მხრიდან, იმიტომ რომ მოთხოვნა მსოფლიოში იმდენად გაზრდილია, რომ სპირტების რაოდენობა არ ყოფნის ბაზრებს. შესაბამისად დაახლოებით 10%-ამდე არის მათი მხრიდან ზრდა. ზოგადად არის ესეთი თემა, რასაც ქვია ასევე კვოტირება, როდესაც წარმოებლები აკეთებენ პრიორიტეტს დიდი ბაზრების მიმართ, როგორც არის შეერთებული შტატები და ასევე ჩინეთი და ნაწილი პროდუქციის, რომელიც საქართველოში მოდის, ან შეზღუდულია, ან გაძვირებული. Agram mi-au xedat amisat, cei ce vede sa dete, cei ce litrom cels, pasă biar gagozarda, cei ce vede sa dete rom laris cursis, cam pare bis gamo, cei ni gazdili marji dagui compensire bine, gazdili pasă bide cels, sa vede nierot pasă biar gagozdia. Așa rom cels bolom de zbune brevi pasă biar gazdeba, n-a hot rogori situație, ei tema mama val cels, imedia mă pare beli stuis ar gazdeba pasă biar seve. Magram un aghnishnor om 2020 da 2021 წელი ძალიან პრობლემური იყო ამ ხრივ. Ამ ხრივ და მე მახსოვს რამდენჯერმე მოგიხდა დაკორექტირება ჩვენი საუბრების დროს, მათ შორის Forbes-შიც ჰქონდა ძალიან საინტერესო საუბარი. Ალბათ თქვა ზოგადად დღეს სირთულეები რაც გაქვთ, გავიგე რომ ლოგისტიკაში არის რაღაც სირთულეები, მაგრამ გაძვირება თქვით აუცილებლად, რამდენით გაგიძვირდათ ლოგისტიკის ჯაჭვები და გარდა ამისა რა სახის სირთულე რჩება დღეს ბიზნესისთვის, აი ომთან ერთად პარალელურად. Როგორც გითხარით, ჩვენ ყოველთვის ძალიან მჭიდრო კავშირში ვართ ჩვენ მომწოდებლებთან და მათგან ინფორმაცია არის ისეთი, რომ მინიმუმ 9 წელი კიდევ ალბათ მსგავსი სიტუაცია მათი მხრიდან გაგრძელდება. Ანუ გულისხმობ როგორც პროდუქტის არ ქონას, ეს ეხება როგორც სპირტებს, ასევე როგორც გითხარით, იგივე ბოთლის თემები დგას, რაც არ უნდა საკვირველი იყოს და ეს პრობლემა გაგრძელდება კიდევ 9 წელი მინიმუმ მათი მხრიდან. Როგორც ვისაუბრეთ, ზოგადად ეს პრობლემაც რო არ ყოფილიყო ხარესიან სპირტებზე ფასი მსოფლიოში მატულობს და არის კიდევ ისეთი პოზიციები, როგორც არის მაგალითად ტეკილა, როდესაც მსოფლიოში ზოგადად იმდენად გაზრდილია მოთხოვნა ამ პროდუქტზე, რომ წარმოებლები ფიზიკურად ვერ ასწრებენ გამოშვებას საკმარისი პროდუქციის. Ასე რომ მსგავსი პრობლემები იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი ასორტიმენტი გვაქვს და ნაწილობრივი ჩანაცვლებები მოხდება, ზოგადად ბაზარზე ისაც ხდება გადანაცვლება ერთი კატეგორიიდან მეორეზე და ის ტენდენცია, რომელზეც ჩვენ აზრს ვისაუბრეთ, რომ არაყიდან უფრო სპირტებზე და კონიაკზე, ვისქსზე და მსგავს პროდუქტებზე გადადის მომხმარებელი, ასევე შენარჩუნდება. Ჩვენი პრობლემი ვცდილობთ, რომ ნიველირება გაუკეთოთ სტოკის გაზრდის საშუალებით, ანუ დავისაწყობოთ იმდენი, რომ წლის განმავლობაში შევძლოთ თანაბრად მივაწოდოთ ჩვენი პროდუქცია ჩვენს მომხმარებელს. შესაბამისად ფასების გაძვირება ბუნებრივია მათი მხრიდან იქნება და ჩვენ ვეცდებით, რომ მინიმალურად ავსახოთ ეს ყველაფერი მომხმარებელზე. Ну ამ თემას შემდგომ თქვენთან ერთად კიდევ გავივლით და მოვიხილავთ, ნახავს მიმოვიხილავთ BMG-ს ნაყურებელიც იხილავს. Მანამდე ბოლო კითხვას დაკისრობთ სახალხო პერიოდზე, ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რა სახის მოლოდინები გაქვთ, აი ზრდა რამდენი პროცენტით გადააჭარბებთ მაგალითად გასული წლის გაყიდვებს სახალხო პერიოდში, როგორია თქვენი მოლოდინები? Ძალიან კარგი მოლოდინები გვაქვს, როგორც გითხარით, ეს წელი არის ერთ-ერთი საუკეთესო ბოლო წლების განმავლობაში. ზოგადად, როგორც ისეთ დეკემბერი დაახლოებით 2 თვის გაყიდვებს უდრის, საშუალო 2 თვის გაყიდვებს უდრის მთელი წლის განმავლობაში, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბიზნესისთვის და ასევე მიქსის მხრივ საჩუქრების გამო ძვირიანი პროდუქცია მნიშვნელოვნად მატულობს. Იმის გათვალისწინებით, რაც ვისაუბრეთ, ანუ დაახლოებით 200,000-ზე მეტი სტუმარი, რომელიც საქართველოში იმყოფება, მათი გავლენა ძალიან დიდი იქნება და ვფიქრობ, რომ 2019 წელს ჩვენ გადავაჭარბეთ დაახლოებით 10%-ით. შესაბამისად საუკეთესო რეზულტატი იქნება ბოლო 7-6 წლის განმავლობაში. Ამ პერიოდში, ანუ სახალხო პერიოდში 19 წელსაც კი აჯობებთ, ესე იგი. Ძალიან დიდი მადლობა წარმატებები თქვენ და კომპანიას. ბექა კიკნაძე, GD Alco-ს გაყიდვებს და მარკეტინგის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებები და დიდი მადლობა ბექა კიკნაძის მობრძანებისთვის. წარმატებები GD Alco-ს, ლიკა. Წარმატებები.